მესამე პრეზიდენტის საკითხი საერთაშორისო დონეზე დიპლომატების მიმართვა პარტნიორებს. საგარეო საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომლები და დიპლომატიური მისიების ყოფილი ხელმძღვანელები მიხეილ სააკაშვილისთვის საზღვარგარეთ მკურნალობას ითხოვენ. ხელმომწერები ეყრდნობიან უცხოელი სპეციალისტების სამედიცინო დასკვნებს. ميخيل ساكاشويلي سيتسوتسخليس გადასარჩენად ეს არის მთავარი მოწოდება რის გარშემო ახლა 30-მდე ყოფილი დიპლომატი გაერთიანდა მიმართავენ თელ საერთაშორისო თანამეგობრობას საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს ميخيل ساكاشويلي დღევანდელი რეჟიმის პოლიტიკური პატიმარია და უნდა გათავისუფლდეს ასეთია მიმართვის შინაარსი თუმცა დიპლომატები ამბობენ რომ ეს უფრო ჰუმანური და არაპოლიტიკური საკითხია პირველ რიგში კი მესამე პრეზიდენტს საზღვარგარეთ პოლიტიკური ჩარევებისგან თავისუფალი მკურნალობის საშუალება უნდა მიეცეს ადამიანი მართლა ძალიან ძიმედ არის, ამას უკვე ექიმებიც აღიარებენ, მიუხედავად იმისა, რომ დაწუნებული ვარ, რომ მათზე ზეწოლა ხდება. როდესაც მკურნალი ექიმი არ გამოდის და არ ლაპარაკობს იმას, რომ ეს ადამიანი მართლა მომაკვდავია, მაშინ მე უბრალოდ ეჭვი მეპარება, რომ მასზე რაღაც გარკვეული ზეწოლა ხდება. არ შეიძლება სახელმწიფო კლავდეს ადამიანს, არ შეიძლება სახელმწიფო კლავდეს მის პრეზიდენტს. მიუხედავად იმისა, როგორ დაეხმარება მათ პუტინი, რას ეტყვის იგივანი როგორ დაავალდებულებს ესა თუ ის ნაბიჯი გადადგას, დადგება მომენტი, აი ამ სავალალო შედეგის დადგომის შემთხვევაში, აუცილებლად უახლოეს მომავალში დადგება მომენტი, როდესაც მათ მოუწევთ ამაზე პასუხისგება. საკითხს დიპლომატები გაცილებით ფართო კონტექსტში განიხილავენ, ვიდრე პირადად მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა. ეს მათი შეფასებით ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას პირდაპირებ მის და გამოუსწორებელი შედეგები ქვეყანას ამ პერსპექტივას სრულად დააკარგინებს. ქართული ოცნების რიგებში იყვნენ ზოგიერთი ჩემი კოლეგა და დატოვეს ქართული ოცნება მას შემდეგ, რაც გახდა ნათელი, რომ დღეს ქვეყანას დაეპატრონა ის რეჟიმი, რომელიც აბსოლუტურად სხვა მიმართულებით მიდის. ის, რაც დღეს ხდება სააკაშვილის თავს, მისი შესაძლო დაღუპვა საქართველოში ციხეში საბოლოოდ დაანგრევს ამ ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის უზრუნველყოფის შანსებს. საქართველოს ევროინტეგრაციისთვის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, პირველი მოთხოვნა არის დეპოლარიზაცია. და მე მგონი სულად ნათელია, რომ მიხეილ სააკაშვილს რამე რომ მოუგიდეს, არათუ დეპოლარიზაცია მოხდება პირიქით, შეიძლება შეუქცევადი გახდეს პოლარიზაციის საზოგადოებაში. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა გამოიყენონ მათ ხელთ არსებული ბერკეტები და კიდევ ერთხელ მოუწოდონ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ქვეყანას ააშორონ ესეთი დიდი ტვირთი, როგორიც არის ჯერ ესეთი მესამე პრეზიდენტის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა და ზოგადად ადამიანის უფლებათა დარღვევა. სააკაშვილის საკითხი მუდმივად განიხილება უკრაინის საელჩოში. ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა დღეს დააანონსა, რომ საკითხის დაყენება საგარეო საქმეთა სამინისტროში სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე გეგმავდა. უკრაინული მხარე შეშფოთებულია უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის გაუარესებით. ამ საკითხს დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ სამუშაო შეხვედრაზე პირადად მე დავაყენებ. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ უკრაინული მხარე გააგრძელებს ყველა საკონსულო და სამართლებრივი ზომის მიღებას უკრაინის მოქალაქეების, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის კანონიერი უფლებებისა და ინტერესების დასაცავად. უკრაინელი დიპლომატის დაანონსებული შეხვედრა არ შედგა. კომენტარი საგარეო საქმეთა სამინისტროში არ გაუკეთებიათ. მხოლოდ პირად საუბარში განგვიმარტეს, რომ კასიანოვთან შეხვედრა სამინისტროში არ არის. ეს გაურკვეველი პასუხი დამატებით აღარავის განუმარტავს. ღიად დარჩა შეკითხვა, იყო თუ არა დაგეგმილი და ხომ არ გაუქმდა უკრაინელ დიპლომატთან შეხვედრა. პასუხი სამინისტროდან ამ დრომდე ველოდებით.